ქართველ მოქალაქეს უნდა ქონდეს ყველანაირი უფლება და როცა მართვებ უფლებას, ეს არის დანაშაული. და ვიცი რას გადიან ემიგრანტები, იმიტომ რომ მეგობრები მყავს ემიგრაციაში და აბსურდია. სამთავრობო პირები ამბობენ, რომ შეუძლიათ 4 წელში ერთხელ ჩამოვიდნენ. თქვენი აზრით, ამდენად აქვთ ადამიანებს იმის საშუალება, რომ ესე დაუგეგმავად ჩამოვიდნენ ხოლმე 4 წელში ერთხელ? იცით რაშია მთელი საქმე, რომ ამ ხალხს რომ ქონდეთ ესე ჩამოსვლის საშუალება, ჩამოვიდოდნენ და ბევრ რამეს გააკეთებდნენ აქ. მიდიან იმიტომ, რომ პრობლემები აქვთ, ხო? ფინანსური, სამსახური არა აქვთ, ოჯახის წევრები პრობლემების გამო მიდიან და ეხლა ეუბნები, რომ ჩამოდი და ასე იოლად არ არის საქმე. ბლოკავ, იმიტომ რომ იმის შიშით რომ ხმას არ მომცემ, მოდი ეხლა დაგრჩი და ვიყავი, ან ჩამოდი და კეთილი ინებე და აქ მიიღე მონაწილეობა. არა გვაქვს არანაირი გარანტია, რომ აქ ემიგრანტს უკან დაბრუნების სურვილი ქონდეს საერთოდ. ასე ვთქვათ, ჩვენ მოქალაქეებს აუკრძალეთ ბევრი რამე, ეგრე გამოდის. ძალიან ცუდი სიტუაციაა. მე არ ვარ არავისისტი, არასოდეს არ ყოფილვარ, მაგრამ არის სახელმწიფო, რომელიც არის ხალხისთვის და ხალხს უნდა ემსახურებოდეს და არა თავიანთ ამბიციებს.